მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ეს წრიული ტარო. ჩვენთვის უკვე ნაცნობია ეს ტარო. ასე თემაზე, რატომ აქვს ესეთი ცვალებადი ხასიათი თქვენს პარტნიორს? ვერ გაგიგიათ, რას ფიქრობს, ზოგჯერ რა განწყობა აქვს თქვენს ვართ? აი, დალაპარაკებაც კი ძნელია. Არის ხოლმე ასეთი პერიოდები. Vnachot, aba, rogor hedavs, mimguni amșim tchovași, triuli taro, mai za mai za arga, mamad geba. Unde davih maro, swataro, swag zarari. Ai davih mar, ai amtaro, srogorc asistenț, ai ise. Aba, vnachot, nachot, eti rahteba, rahteba. Ramodis, ramodis tkvens, bedis haze. Nachot, șevek itchot. Darcit videos bolonde, miguret misminet, șilbat kveni kodis adamien, șilbat kvena moicnot kveni tchovreba, a iam informația și te es informația rezonite skventa mimartebași. Gamoicere taros arhi, romi hot srulu plebiani, gamom cerebi. Da, ar gamok ceva da iesi disagia rogașlebi. Darcit, da, uitot. Ese igi. Ramodis tkvens tchovrebashi, ratom aris tkveni partneri zogjer ise zogjer ase ჭრელი ხასიათით, ratom aris. Ro ver galigiat zogjer ai ver auhebt algos, ver agebinebt tkvens satkmels, ratom khteba ase, ra sjirs. Pirveli shegitva, ramodis tkvenken. Ramodis tkvenken. Tkvenken modis iluzia. Iluziebshi imqopebit chemo kargo. Ragatsa goniat ese, magram sulats ar aris ese. Tsqalkhvecha dinebebi chans ak. Aba vnakhot erti, rasan ar dagavshirebuli es iluziebi. Vnakhot. Rasan ar dagavshirebuli. Ai zustat is tsqalkhvecha dineba gamochta razedats gesaubret. Ori adamianis urtiertoba. Ak meori pirovneba. Tkveni partneri uprosula, tkveni partneri aris ორსახოვანი, როგორც მედალს აქვს ორი მხარე, ხო, წაღმა და უკუღმა. Აი ეს ადამიანი იმ მეორეს უკუღმა მხარეს არაჩენს უბრალოდ, გესმით, გიმალავთ. Თქვენ რომ ეს დაინახოთ, შეიძლება საერთოდ აღარ მოგესურვოთ მასთან ურთიერთობა. Ხო, გესმით, იმდენად ჭკვიანია, იმდენად გონიერია, რომ ცდილობს ყველანაირად, რომ ეს მეორე უკანა მხარე თქვენ არ გაჩვენოთ. Arada mai citcos intuițiurat gznobt ragața imaleba, ragața și a sakme, da minda gitrat rom tsqalkhvecha dinebebi seriozulat ari chasaprebuli am urtiertobashi. Metsats getqvit, qualaferi arts ise kargat ar aris, midis citcos dasasrulisken. Vnakhot erti tkveni chapikrebuli pirovneba tkvens mimart, rogor ari ganzqobili vnakhot. Ra xteba რა ხდება მის თავს? Თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება. Აქ ჩანს ხმლების ორიანი. Ხმლების ორიანი საერთოდ ისეთი სიტუაცია, როცა ჭკუა, გონება, სიტუაცია არ უწყობს ადამიანს ხელს. Არ უწყობს ადამიანს ხელს და გაურებულია, როგორ მოიქცეს არიცის. Ისე მოიქცეს ვაი, ასე მოიქცეს უი, მოკლედ ვერ გადაუწყვეტია ვერაფერი. Რასაც თავაზობს სამყარო, ის არ უნდა. Arada tuiton rasat picrops isit arunda. Mașin rașia sa tneho. Intuiția s-ar tota rapeza garna hopsa madamias. Zalian zalian dabal doneze gaus. Tavisi parveli ragața zalebi. Zalian dabal doneze și libait cu ceachetili obsaitu. Intuiția. Ceachetili. Ai gulist kmasroe zahian. Amadamias ara obses. Ragața și a sa tme. Se damian an alcohol zia damuki de bul. An mosacev zia damuki de bul. An narcotixia da mukidebule. Aes gama bruebeli sașuale bebi. Zalian, zalian trgunaven, kvetsnopier, zalian, zalian trgunaven, ai cinas arșeg znebis unareps. Gesmit? Aba modit echlat cen davih marot ceni asistenti damhmare. Daro, nahot, da șevekit hot. Razgim zadept concretul epiro nebat kven. Razgim zadept concretul epiro nebat kven, nahot, apam. Nahot, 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 razgim zadept concretul epiro nebat kven. Ratua modis aset informația. Zalien intensiurat modis aihla, vigațe bis informația aketken.
ძალიან ინტენსიურა თქვენ გაინტერესებთ ეთყობა და აი პირდაპირ მიგზავნით და მიგზავნით. უფრო მე კი არა, ტაროს უგზავნით და ტარო კიდე კითხულობს თქვენს ინფორმაციას, თქვენს ფიქრებს. საითაც მიდის ჩვენი ფიქრები, იქით მიდის ჩვენი ინფორმაციას. ესეც ხო იცით, ხო გაგვიგია უკვე და ყოველთვის გეუბნებით ამას. Რას გიმზადებთ ეს პიროვნება? ეს პიროვნება გიმზადებთ რაღაცა გელოდებათ ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, მინდა წინასწარ იცოდეთ და ალბათ ეს ისედაც იცით თქვენ, ისედაც იცით. ეხლა ნუ იტყვით რომ აი ტაროში ეს ამოვიდა და ეს რა მითხრა და ეს რა გავიგე, არა, თქვენ უკვე იცით რომ ამ პიროვნებიდან კარგი არაფერი არ მოდის. ამასთან დაკავშირებით თქვენ გაგვიგე კითხვის ნიშნები და უბრალოდ ტარო ადასტურებს აი ამ თქვენს ეჭვებს, მეტი არაფერი. Აქ ჩანს ყვავების ათიანი. ყვავების ათიანი ეს არის ნერვიულობა, ჩხუბი, უსიამოვნება, დაშორება, ისა, ესა, მაგრამ კარგი არაფერი, ხო? კარგი არაფერი. აქ ჩანხართ თქვენ მარტო, მაგრამ ახლა მინდა გითხრათ ერთი რაღაცა. სამყარო ყოველთვის ზრუნავს ჩვენზე, იცით? ჩვენი სულიერი განვითარებისთვის, ჩვენი ფიზიკური სხეულის გადარჩენისთვის ზრუნავს. Ჩვენ გვიგზავნის უკაცრავად. ხო, უკაცრავად მობილურმა დამირეკა და ეს ძალიან ცუდია ხოლმე, იმიტომ რომ წყდება ხაზი. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროსაც, როცა შემკითხველს ვიღაცა ურეკავს და მითიშავს, აი ამ ეს ძალიან ცუდად მოქმედებს აი ინფორმაციულ ხაზზე, რომელიც მოდის ჩემკენ. Მე ხომ უნდა წავიკითხო ხო აი ეს ინფორმაცია და ეს ზარები და ეს ჩარევები და ეს ყურადღების გადატანა ძალიან მიშლის ხელს. ან უნდა გამოვთოთ იმ წუთში მობილურები, რომ ჩვენი ყურადღება არ გაიფანტოს. მოკლედ აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. ყვავების ათიანი, რომ ეს ყველაფერი მიდის დასასრულისკენ და რას ვამბობდი? ხო, სამყარო ჩვენ გვიფრთხილდება. გვიგზავნის სიგნალებს, გვიგზავნის მინიშნებებს, გვიგზავნის ადამიანებს. ადამიანებს, რომლებიც ჩვენ გვეხმარებიან, რომ საკუთარი თავი შევიცნოთ. ზოგი ცუდად, ზოგი კარგად, თუ ცუდად გვექცევიან ეს ადამიანები, ესეც ეს განსაზეს ერთგვარი გაკვეთილია ჩვენი სულიერი განვითარებისთვის, გესმით? იმიტომ რომ ჩვენი ნებით ვხვდებით იმ სიტუაციაში. რატომ? რატომ? რისთვის? ჩვენ თუ წინ ხედვა, აი ასე ვთქვათ, თუ შეგვიძლია ესე წინ გავიხედოთ, ჭკვიანურად გავთვალოთ ჩვენი ნაბიჯები, მაშინ არ მოვხვდებით იმ სიტუაციაში, ხო? ვინაიდან ვხვდებით იმ სიტუაციაში, ესე იგი ჩვენ არ გვაქვს ეს ცოდნა და ეს გამოცდილება. და ამიტომაც სამყარო ჩვენ გვაძლევს აი ამ ცოდნას, ამ გამოცდილებას, გამოგვიჩენს ხოლმე ესეთ პიროვნებებს, ესეთ ადამიანებს, ზოგი ლოთია, ზოგი ნარკომანი, ზოგი ისეთი, ზოგი ესეთი. Როცა ადამიანი არის გონიერი, მას არ შეეშლება, ხო? Როცა ადამიანი არის გამოცდილი, მას არ შეეშლება და გვერდით არ დაიყენებს ნარკომანს, ლოდს, ისეთს, ასეთს. მოერიდებით, ხო? მაგრამ როცა არ გაქვთ გამოცდილება, შეიძლება აღმოჩნდეთ ასეთი პიროვნების გვერდით. შესაძლებელია, არავინ არ ვართ დაზღვეული, მაგრამ როცა გამოცდილება გვაქვს, ის შეცდომა მეორედ, მესამედ, მეოთხედ აღარ უნდა დაუშვათ. Მოკლედ, სამყარო ჩვენ გვეხმარება ამისი თქმა მინდოდა, რომ გადარჩეს ჩვენი სული, ჩვენი სხეული, სულის ტაძარი, ხო? ჩვენი სხეული არის სულის ტაძარი. ჩვენი სულის ტაძარს თუ არ გავუფრთხილდით, მაშინ ჩვენი სული დარჩება ამ ტაძრის გარეშე და უბრალოდ გაფინდება სამყაროში. ამიტომ ჩვენ უნდა გავუფრთხილდეთ ჩვენ სხეულს პირველ რიგში. და რა თქმა უნდა, სულსაც. Შემდეგ აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. მოკლედ, ეს ყველაფერი მიდის ცოტა ისეთი არასასურველი სიტუაციებისკენ, თქვენთვის არასასურველი, მაგრამ სასარგებლო. მოგესმით? გადის პიროვნება თქვენგან, ვინც არის გასასვლელი თქვენი ცხოვრებიდან, რომ უბრალოდ განთავისუფლდეთ. შეიძლება თქვენ შეგიყვარდათ, მესმის, შეგიყვარდათ, იქნება გულისტკივილი, იქნება ცრემლები, იქნება დეპრესია, მაგრამ გავადრო და თქვენ მიხვდებით, რომ ეს სულაც არისო ის, ვინც თქვენ გჭირდებოდათ. ეს იყო უბრალოდ ვნება, ეს იყო მიჩვევა, ეს იყო დამოკიდებულება. შეიძლება სექსის ლომკაც ჰქონდეთ ამ პიროვნებასთან, დამოკიდებული იყოთ მასზე და სხვა აღარავინ აღარ გინდოდეთ, ვერავის აღარ ხედავდეთ. არის ესეთი მომენტებიც, მაგრამ გაივლის პერიოდი და ეს ყველაფერი დაგავიწყდებათ, როცა კარგი ღირსეული პარტნიორი გამოგიჩნდებათ.
Apa vnachot e tip perspectiva. Ghir se uli partneris gamochenis perspectiva. Isel triul taros davobrundet. Ghir se uli partneris gamochenat kvens chovrebashi sad aris akhlos aris shors aris shansi gaqt gashvebuli tu ra khteba. Apa vnachot e tip triul taros vegitkhebit. Ghir se uli partneris gamochena. Nahot. Ersoli partneris gamochena. Tsqalkvesha dinebebshi gamochna ro ragatsa mtavrdeba, i zustat i situatsia gamochda, romelis mtavrdeba. Tsaganatsu gamochnda. Ki baton, es mtavrdeba. Tkven chanxart mere gazlierebuli, chvenivrat kargat sulierat damshvidebuli. Minda gitkhrat rom tkven shansi gagishviat tskhovrebashi. Ძალიან კარგი შანსი გაგიშვიათ თქვენი დაოჯახების და ბედნიერების შანსი. Რაც შეეხება ეხლა, მომავლიდან რაც მოდის. Მომავლიდან მოდის ასეთი სიტუაცია, პიროვნება, რომელიც გაგვერდება სხვათა შორის. Აი ეს პიროვნება, რომელიც თითქოს ელოდებოდა იმას, რომ თქვენ მარტო დარჩენილიყავით. Ეს პიროვნება გაგვერდებათ და ნაბიჯის გადმოდგმას ჯერ არ აპირებს, მაგრამ როცა თქვენ განთავისუფლდებით აი ამ ფიქრებისაგან, ამ დეპრესიისაგან, როცა მთლიანად გაუშვებთ წარსულში იმ თქვენს ძველს, ასე ვთქვათ, ლოვეს, სიყვარულს, საყვარელ მამაკაცს, აი მერე გამოჩნდება აი ეს პიროვნება. გესმით? Მერე გამოჩნდება. Ეს პიროვნება მინდა გითხრათ, რომ არის შემდგარი: ჭკვიანი, სერიოზული, ფინანსურად ძლიერი, საქმიანი, მიღებული, საზოგადოებაში მიღებული. Ვნახოთ, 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 ვნახოთ. Ну, გადასარე. Ნახეთ, თასების მეფე, ამ პიროვნების მიღმა იმალება მგრძნობიარე, რომანტიული ადამიანი, მეფეა ბოლოს და ბოლოს, შეხედეთ, მეფეა. Თასების მეფეა, მას შეუძლია სიყვარულიც, გვერდში დგომაც, არის ძალიან სენსიტიური, ადამიანური, ჰუმანური, ქველმოქმედი. Მოკლედ, კარგია, კარგი ადამიანია, კარგი პიროვნებაა. Მენტალურად განვითარებული, მთლიანად სიყვარული, სიყვარულში ეს ადამიანი, წარმატებული, წარმატებული. Აბა ვნახოთ შემდეგ, როგორ განვითარდება მოვლენები, არ გაინტერესებთ, მომავალში. მომავალში. Აქ ისევ ჩანს თითქოს ძველი სიყვარული, ძველი ურთიერთობა, რაღაცნაირად ურჩხული რომ მოიქნევს ხოლმე კუთს, რაღაც ერთი კიდევ მოიქნევს კუთს. Ამისთვის მზად უნდა იყოთ, იმიტომ რომ დემონი ისე სხვანაირად თქვენგან არ გავა, თუ ერთხელაც კიდევ არ გაგამწარათ. Ამისთვის მზად იყავით. Აი ამისთვის მზად იყავით, იმიტომ რომ თქვენი ურთიერთობა, რომელიც იყო, რომელიც დაიღვა, ხო? არ გაპატიებთ ეს უარყოფითი ნეგატიური ენერგიები თქვენს გასვლას, არ გაპატიებთ ამ ასე ვთქვათ შებოჭილობიდან. თქვენ იმყოფებოდით ენერგეტიკული ქანქარას მსხვერპლი და როცა თქვენ გახვედით ამ ურთიერთობიდან, ხო, ის ისევ ეცდება რაღაცნაირად თქვენს ან გამწარებას, ან ისევ ჩათრევას, გესმით, ამ ურთიერთობაში. ამისთვის მზად უნდა იყოთ და ფხიზლად უნდა იყოთ. Არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაუშვათ ეს, რომ დაუბრუნდეთ იმ ძველს. Მოკლედ, თქვენთვის მომავლიდან მოდის კარგი სიტუაცია და მიიღეთ ეს ამბავი. Აბა ვნახოთ განვითარება. განვითარება თქვენი მხრიდან იმ ახალი პიროვნების მიმართ სიყვარული არ ჩანს, იმიტომ რომ აი თითქოს რაღაცნაირად რაღაცა პერიოდი თქვენ არავის შეყარება არ შეგიძლიათ. მოდით ნახოთ ერთი როგორ ხედავთ თქვენ. Გონებრივად, როგორ ხედავთ თქვენ ემოციურად მომავალში აი ამ პიროვნებას, როგორ შეხვდებით აი მომავლიდან, რომელიც ძალიან კარგი ვიღაცა ჩანს, ხო? ნახოთ აბა. როგორ ჩანხართ? კი ბატონო, უკვე დამშვიდებული, უკვე დაწყნარებული, თითქოს გამშვიდებთ რა იცით, რაღაცა წარმატება, რაღაცა თქვენი კარგი საქმე, რომელიც გამოგიჩნდებათ. აი ეს გამშვიდებთ, როგორც აი ბონუსები, როგორც რაღაც ალტერნატიული დამამშვიდებელი საშუალება, გამანეიტრალებელი იმ თქვენი დარდისა და ნოსტალგიის, რომელიც დაგიტოვათ წინა ურთიერთობამ. Არაფერი სანერვიულო არ გაქვთ თქვენ კარიერულად. Წარმატებული ჩანხართ და სერფინგი ჩანს, აქ სერფინგი, რომელიც წყალზე შეცურავს და ასე ვთქვათ წარმატებებში გადაეშვები და მას შეხედეთ. სამპაროდან მოდის დიდი დახმარება,
Da, ეს არის ცეცხლოვანი ნიშანი, კვერთხი. Და მინდა გითხრათ, რომ ჩქარობს ეს ამბავი. Ეხლა მე მაინტერესებს, მოდით 78 კარის დასტასაც შევეკითხოთ. Რა კარი გაიხსნება თქვენთვის მომავალში და ამით დავასრულოთ ჩვენი დღევანდელი საუბარი. 78 კარის ტარო, ნახოთ. Რა მოდის თქვენთვის მომავალში? Ცხოვრება ეს არის, ცხოვრება ტიბიაო, ხო გაგიგიათ არა? ჩავდივართ და ამოვდივართ, ამოვდივართ, ისევ ჩავდივართ. Სულ წარმატებული ადამიანი არ არსებობს და სულ დამარცხებული ადამიანიც არ არსებობს. Რა თქმა უნდა, თუ მას შეუძლია ნაბიჯის გადადგმა, აზროვნება, იმიტომ რომ სამყარო გვაძლევს უნიკალურ ორგანიზმს. ჩვენს ხელთ არის ეს ორგანიზმი, ხო? Ორი ხელი, ორი ფეხი, უნიკალური აზროვნება, მხედველობა, ყნოსვა, შეგრძნებები, ინტუიცია, ხალხო, გამოიყენეთ ეს შესაძლებლობები, გამოიყენეთ. ასეთი შესაძლებლობები გვაქვს. Diplomatia. Მოდით ნახოთ, აბა როგორ ხედავთ, რა კარები გაიხსნება თქვენთვის მომავლიდან, რა კარები გაიხსნება. Თქვენ თუ არ გაუშვით ეს დეპრესია, ნუ რაფრის იმედი ნუ გექნებათ, მინდა პირდაპირ გითხრათ. Უნდა ამოუშვათ, უნდა გამოუშვათ აი ეს ორთქლი გესმით, ამ ორთქლისაგან, რომელიც არის თქვენში დაგროვილი, ეს არის ბოღმასი, ბრაზე, პატიმოყარეობა, ანგარიშ წორების სურვილი, რომ ვიღაცას გადაუხადოთ სამაგიერო, გესმით, აი ეს არ გასვენებთ. ეს არის თქვენში ჩაბუდებული და ამას ქვია ბოღმა. Ბოღმა განდევნეთ, განთავისუფლდით ამ ბოღმისაგან და განაგრძეთ გზა. Და გინდათ გაჩვენოთ ეს გზა როგორი იქნება? Აი ნახეთ, კარიერული წარმატება ხო ჩანს? Და თქვენი ჩანაფიქრის მიღწევაც. Აი, ტუზის კვერთხები, ეს არის სურვილის ასრულება. Ორი უნიკალური არკანი ამოვიდა თქვენთვის, მომავლიდან მოდის აი ეს სიტუაცია. Მაგრამ პირველ რიგში რა უნდა გააკეთოთ? Უნდა განთავისუფლდეთ ბოღმისაგან, შურის ძიებისაგან, გამოდით წარსულიდან. გამოდით წარსულიდან, იმიტომ რომ წარსული, აი როგორ გითხრათ, როგორც მაგიური სკივრი ძალიან ბევრ ცუდ მოვლენას ინახავს, იცით? Ცუდ მოგონებებს ინახავს და რა გვინდა, რომ წარამარა გავხსნათ, ჩავიხედოთ, გავხსნათ, ჩავიხედოთ, არ გვინდა რა. Არ გვაინტერესებს, აღარ არის საჭირო ეს ყველაფერი. გადადგით ნაბიჯი და იარეთ წინ უკეთესი მომავლისკენ. Აი შემოგარგებო, აი ესეთი მომავალი გელოდებათ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ ამ პროგრამის საპასუხოდ. ეს არის როგორც ენერგიების გაცვლა გამოცვლა, ისე მიიღეთ. დალაიქეთ ვიდეო, შეინახეთ ეს ორი არკანი, გადაუღეთ ფოტო, შეინახეთ მობილურებში, ნურავის ნუ აჩვენებთ და ნურავის ნუ ეტყვით, რომ თქვენ ნახეთ ტაროს არხზე ეს ვიდეო, აი ასეთი პროგრამით. შეინახეთ, თქვენს გულში იცოდეთ, რომ აი ესეთი პროგრამა გაქვთ მობილურში. Ვინც რა თქმა უნდა მიიღებთ ამას თქვენს თავზე, ვიზიდას რეზონირდა ეხლა რაც ვთქვი, ხო? თქვენ ცხოვრებას უნდა მიესადაგებოდეს ეს ინფორმაცია, ეს რაც ვთქვი. Მოკლედ შემოკარგებო, აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, ჩვენი ტარო საჯარო გაშლა. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ 5999773. ვიმეორებ 5999773. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით, თქვენ უკვე გეცოდინებათ, როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ. ვისთან როგორ მოიქცეთ, გაუშვათ თუ არა თქვენი ცხოვრებიდან, თქვენ გახვიდეთ თუ არა ამ ურთიერთობიდან, ამ სიტუაციიდან, ეს ყველაფერი გეცოდინებათ. შემოკარგებო, მოკლედ, აი ასე გვეხმარება ტარო ჩვენ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.